რაჩი ხება ამ ახალგაზრდა ბიჭისებს, რომელმაც შეემძრა ნამდვილად კვლავ ასეთი მძიმე ხვედრი დაწილათ, ასეთ პატარას, მით უმეტეს პატარას, რომელმაც დატოვა ამდენი მისი სახელის უკდავ სამყოფად არაერთი ლექსი და არაერთი გამოკითხვა. და საქციელების ჩამონათვალი. და 25 წლის ასაკში საკვირველია როგორ მოასწრო ეს ყველაფერი, ესე იგი მას რო სიცოცხლე დასწლოდა ალბათ, სათქმელსაც ბევრს იტყოდა და გასაკეთებელსაც ბევრს გააკეთებდა.